7-თვეა განცხადება მაქვს დაწერილი სახლის თაობაზე. აქ ბოდიშ და საღორეა, მე მგონი 7 სული იქ ცხოვრობ. არის ცხოვრება, არც კედელია, არც ბოლია, არც ჭერი. როგორც გარეთს ისე, ისეთს გარეთ. მატყილები მოვდივარ ყოველ შაბათ. იქნება, იქნება პირობა არის და შესრულება არ არის. მითხარით რა გზაზე დავადგენთ? ცოდვავა. ბრავაშვილიანი დედა ვარ, 6 შვილის დედა ხალი ვარ. გვემალება ყოველ ორშაბათს გვემალება. შეხვდე რატომ გვემალება? გამომივიდა. კომისია ბენადორი ძიმალება ვატყო. კომისია იყო ქალბატონი. და ლადო მირონი. აი ახლა დიკარით. შეგეძლია ვატყო ფიქალი ვარ. მეუღლემ ავატყოფი მყავს, ხერხემალზე ოპერაცია გაკეთებული არ არის, შედეგი არ აქვს. 3 წლის შვილი შვილია, ავატყოფი მყავს, სახლში არაფერი შემოსავალი არ გამართულა, 300 კვადრატი მიწაზე ვცხოვრობ, სახლი არ აქვს. ეხლა მე დაავატყოფებული ვარ, მე ვიყავი ოჯახში, ეხლა დაავატყოფებული ვარ. საოპერაციო ვარ, ნეიროქირურგი ადგილზე არ მყავს, ოზურგეთში თბილისში ვარ გაწერილი. ერთი კაბინი საშუალება მაქვს, 5 თვეა ლოგინი მენატრება, ფიცარზე წევა. მომედი რამდენჯერ ჩემპიონი და კი ბავშვი ხო არ ვარ მატყულებს ამავატყოფ ქალს მარბენებს ამბულოს რო შევედი შენ რა დახმარება ხო მიიღე არჩევნებამდე ამოვიღე პირადობა და დაუდე მაგიდაზე იყო დახმარება მე ვთხარი იყო მეთქი აბა მინახე კომპიუტერში თუ ერთი კაპიკი რამე მოცემული გაქვთ მეთქი ქალბატონ მარინასთან შემოვედი აგით შევაწყე შემყვა პირობა მიცემ კი ადამიანს და ვეხმარ კვდები ადამიანი აღარ შემიძლია თბილისში ვარ გაწერილი დიდი რაოდენობა წარმომითხოვნია უნდა წავიდე პატარა მანქანით ყოველ ღამე მოიკითხეთ სასტერაფოები მოდის ჩემთან კვდები ადამიანი ასე განუკითხავება ასე უპატრონობა იქნება ყველგან პატრონია გარდა ოზურგეთისა რატო გვემალება ეს სამგებელი მოვიდეს და პასუხი მოგცეს მე არაფერს არ სადიყო ამდენი თანხა რო გადმორიცხეს და მათი ჯიბეები და მათი ხალხს ეპატრონენ და გოუსქელენ ჯიბეები ჩვენ რა ხალხი არა ვართ რო ვშtildeბოდით მაშინ დაგვეხმარეთ გვერდში თქვენ გვერდში ვიქნებით და სადარიან რატო იმალებიან დაყვა გამევიდეთ გამევიდეთ დღეს კარებს გადავჭენავთ ვერ გამოვა იქედან ველავით ატანილა და გუშინ შეხვდა ამ პიროვნებებს და მათ აუხსნა რომ ეს ანუ დახმარებები ამიტაბზე არის შეწყვეტილი და როგორც კი განახლება პროგრამა აი ამ სოციალური დახმარებების გაცემის ჩვეულებას ამებს გაგრძელდება და ადამიანები მიიღებენ თავის კუთხის დახმარებას